ale to nic. Vimberky z Kulovo se nedalšili, více lidé jsme sami, jak byli za chodru a procenty, tak to jenom nebo měl I citra, ha, esari. Ძალიან საინტერესოა სხვათა შორის რომ ქართული ოცნების მიერ ჩატარებული შიდა კვლევა, NDI-ის კვლევა და გრინბერგის კვლევა ესე დაემთხვა ერთმანეთს, თუმცა მე სულაც არ გამკვირვებია, იმიტომ რომ ეს არის ესე ვთქვათ, არჩევნების წინასწარი გაყალბების და ფალსიფიკაციის და ადამიანებს ზემოქმედების ძალიან კარგი აწყობილი სქემა, რაც შეეხება გრინბერგს, ახლა მე სხვას არც არაფერს არ ველოდი, იმიტომ რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც ოფიციალურად ნაციონალური მოძრაობა უხდის თანხას, თუმცა მე ძალიან კარგად ვიცი, ერთხელ შემთხვევით მათი კვლევა ჩემი ხელისუფლებაში ყოფნის დროს დამიდეს მაგიდაზე, ოღონ დადეს მაგიდაზე, არა ის კვლევა, რომელსაც როგორც წესი ჩვეულებრივად მე და საზოგადოებას გვაჩვენებდნენ, არამედ შემთხვევით კვლევის ორიგინალი. ესე რომ მე ძალიან მაინტერესებს ის მეორე ეგზემპლარი, რომელიც ახლა სააკაშვილს და ბაქრაძეს უდევს მაგიდაზე და რომელშიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ბაქრაძე ნამდვილად ვერცდება 10%-ის ზღვარს და არანაირი შანსი მეორე ტურში გასვლის და მეორე ადგილის არ აქვს, ხოლო მე ნამდვილად ვიცი, რომ გამარჯვების ძალიან დიდი შანსი მაქვს. თუ რა თქმა უნდა, არ იქნება არჩევნები ტოტალურად გაყალბებული. მე მინდა გავაფრთხილო ბატონი ბიძინა ივანიშვილი იმასთან დაკავშირებით, რომ მის ზურგს უკან აშკარაა, რომ იკვრება გარკვეული შეთქმულების ქსელი არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. წინასწარ ხდება ადამიანების შეგუება გაყალბებული არჩევნების შედეგებთან, თუმცა ცდებიან ბატონები ვერ შეაგუებენ ნამდვილად ადამიანებს ამას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილი ნამდვილად არ დაუშვებს იმას, რომ ის პოლიტიკიდან არჩევნების გამყალბებლის სახელით წავიდეს, ამიტომ ან უნდა მიიღოს ზომები იმისათვის, რომ ის გარიგებები, კოჰაბიტაციური გარიგებები, რომელიც ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ძალიან მჭიდრო თანამშრომლობაში გადაიზარდა ადგილებზე, ნამდვილად იქნას აღკვეთილი და არჩევნები რეალურად თავისუფლად და გამჭვირვალედ ჩატარდეს. რეალური და მეტნაკლებად თავისუფალი არჩევნების შემთხვევაში მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ გამარჯვებაში.